ჩანს, რომ სხვადასხვა ნიშნიანები არიან. ხედავ ამას მინუსი უწერია წინ, ამას პლუსი უწერია წინ. წესი როგორია? წესი მეუბნება, რომ ამ შემთხვევაში მოდულით დიდს უნდა გამოვაკლო მოდულით პატარა და დიდის ნიშანი დაუტოვო. ვუსმენთ ახლა ამ წესს. მოდულით დიდს მოდულით პატარა თუ უნდა გამოვაკლო, მოდი ჯერ ვიფიქრებ, რომ მოდულების შემთხვევაში თუ ჩავწერ მოდულში რას უდრის თითეული. -50-ის მოდული. 50, ხო, ან აღარ დასჭირდება სამომავლოდ ამას დაწერა. უბრალოდ პირველი რახან ამაინც ავწერ და მეორე შემთხვევაში 40-ის მოდული არის 40. დიდს რო პატარა გამოვაკლო. კი. ეხლა ნახე. ეს არის ეგ არის. ანუ შენი წესი არის ესეთი, რომ როდესაც სხვადასხვა ნიშნიანები იკრიბებიან, პროცესში აკეთებ ესეთ რაღაცას. მოდულით დიდს აკლებ მოდულის პატარას და დიდის ნიშანს უწერ წინ. ანუ რომ მივიღე გამოკლების შედეგად 10, წინ მოდულით დიდს რა ნიშანიც ქონდა, ის უნდა დავწერო. ელენე, შენი კითხვა მომწონს. ანუ რო დავფიქრდე, სადაა მაშინ მიმატება, ხო? მაგრამ უყურე ახლა რა ხდება? წარმოვიდგინოთ რიცხვი ღერს. ვიპოვოთ ეს -50, რა თქმა უნდა, დაახლოებით სად მდებარეობს? -50, აი თქვათ აქ არის სათავე და ნუ იქით დადებითი რიცხვები. რა პროცესი სრულდება ახლა? -50 ემატება 40 ერთეული. მარჯვნივ მოვდივარ 40 ერთეული. ანუ ახლა სათითაოდ ვერ მოვზომავ ამას, მაგრამ მოკლედ 40 ერთეული რო დაემატა, რასთან მოვიდა? აი ეგ -10 რო მიიღო, მაშინ გჭირდება შენ მათ შორის სხვაობის გაკეთება. ხო, მაგიტომაც კითხვიდან გამომდინარე ეს შემომახსენე რომ დამერთო. მოდი ისიც გავაკეთოთ. შევცვლი ახლა თქვენის ნებართვით -5 + 4 დავწერ და მოხდებითად შევხედოთ. ან ვალი მაგ 5 ვარი. კი, უკვე პასუხი ნათელია, პროცესს ვამბობ უბრალოდ, რომ ჩავურთოთ ვარი. ვალი მაგ 5 ვარი და 4 ვარი გავისტუმრე. ანუ პლუსში მაგ არის გავისტუმრე. რამდენი დამრჩა ვალი? აი ეს არის ამისი ესე ვთქვათ, ვალში თუ გადავიტან ახსნა. ეხლა მოხდებით. თუ მაქვს გაფერადებული 5 მუხტი, 3, 4, 5 და ქვემოთ მაქვს 4 გაუფერადებელი, ანუ დადებითი მუხტი. რა ხდება? აჰა, ამან ეს გამიბათილა, ამან ეს გამიბათილა, ამან ეს გამიბათილა, ამან ეს და ერთი უარყოფითი დამრჩა. წეღანდელზე არ ჩანდა ეს, რითი თქმაც მინდოდა, იმიტომ რომ ორივე ერთნაირი ნიშნიანი იყო და ეხლა უკეთესად გამოჩნდა, რომ ეს არის ჩემი პასუხი. ანუ გაუფერადებული მუხტი მრჩება ერთი ცალი, რაც ნიშნავს -1. ეხლა აღარ ჩავშლი ესე ძალიან და თითო-თითოდ მითხარით, კაი პასუხები. მე წავშალო უნდა. წავშალო? მე ჩავწერთ. ესე იგი აქ დავწეროთ -10, ახლა გადავიდეთ შემდეგზე. მაგარი კომფორტული ჯგუფია. რაში? ჯგუფში. ახ ძალიან კომფორტულია ეს რა, ანუ თქვენ და 4 ხარ. ძალიან მეგობრულია ეს კაი. ახლა რატო გაგახსენდა? ხო, მე სიამოვნებს, კარგია. მე ვერ აღვიქვამ იმ კატეგორიას, ვისაც 16, 20, 21 კაცი უზის ერთად. ანუ ნახე შენი გაუგებარიც კი გამომეპარა 3-4 კაცში და არ ვიცი, არ მესმის, მაგრამ ყველას ხელი მომართოს მის საქმეში. ავაგდელეთ. ეს ამოსაჭრელი მექნება ახლა. ხო, ესე იგი მაქვს დადებითი 25 და მაქვს უარყოფითი 5 და რას ვამბობთ? არა, მისი გაგონება მინდა თავიდან. სხვადასხვა ნიშნიანები რომ იკრიბებიან, რა ვშვები? მოდულში უნდა ჩავსვათ, მე ამოვიღოთ. ეს პროცესი რა თქმა უნდა აღარ ანუ შენ წერის პროცესში ამას გონებაში აკეთებ, თორე არ ლაპარაკობ, არ წერ არაფერს. და დიდს რო პატარა გამოვაკლდება 25-5. ეს ნიშნავს, ანუ რისი დაწერა მომიწია, ნახე? პლუს მინუსი აქვენა დაწერილი გქონდა რომ მინუს უდრის, ხო? ხო, არ დამეწერია ჯერ. ნახე რა თქმა მინდა. პლუს მინუსი გვეწერა წეგან რომ რას უდრის? ყოველთვის უდრის მინუს. ანუ მინუსი უფრო ძლიერია და რჩება მინუსი. მასე რო ჩავწერო, ეს წესი საერთოდ რო დავივიწყო. რო ჩავწერო პლუს მინუსი დავინახე, მან დავწერ მინუს და ხა პასუხს ამიტოვებს თვითონ. ეს რა თქმა უნდა რაღაც რიგ შემთხვევებში. ყოველთვის არ წრეს, ხო? ყოველთვის ხარ იქნება. აქეთ რომ პატარა ყოფილიყო და აქეთ დიდი, მაშინ უკვე პროცესი დაგჭირდებოდა გაგეხსენებინა რა ხდება. და ეხლა თვალნათლივ თუ როგორ ცალსახად გამოჩნდა, ისიც თქმაც უნდა წეს. შემდეგი -0.2 + 0.3 აჰა. მოიცა, ეხლა ნინო მითხრას. ხო. მოიცა. ანუ იმაში მოდულში არ გავაკეთებ? კი გავაკეთოთ. აჰა. მოდი ასე დავწერო მაშინ. ხო, სწორი ხარ. კი ბატონო, იმიტომ რომ რო ჩავსვი მოდულში აღმოჩნდა რომ ეს არის დიდი, ეს არის პატარა. 0.1 და ნიშანი რა დამჭირდა? არაფერი ასე რო ვთქვით. იმიტომ რომ პლუსია და პლუს წინ არ ვჭირთ. კაი, მოდი ეს შენქენი ნინო. კი, გიცდი. როგორი ერთი? -1. კაი, 1. 9 მაგარი სხვა სამოდულში რომ მოყვანს 3 და 9 გამოკლებული როა 1 და -1, იმიტომ რომ დიც? არა, ყოველთვის. ორი წესი გაქვს ელენე, შევაჯამოთ ახლა. კი, ეგეც შეიძლება და დამეწერა 8-ს გამოკლებული 9 და -1 დავწერდი. არ იყო პრობლემა. ამიდან გამომდინარე, ხო, პლუს მინუსი რომ მინუს უძის, მაგრამ ასე რომ დავწერე 8-ს გამოკლებული 9, ის წესი ისევ გააკეთე სინამდვილეს შენ გონებაში. დიდს გამოვაკლე პატარა და დიდის ნიშანი დაწერე, ხო? რიცხვით ღერძზე თუ გადაიტან 8 იყო და 9 ერთეულით უკან რო წავიდა, -1-თან მივიდა. კაი. წესი გავიმეოროთ ახლა. ორი წესი გვაქვს. მეტი სხვა არაფერი, გამრავლება გაყოფაში ლიწინით წავა ყველაფერი.
აქ ხდება რაღაცა პატარა გაურკვევლობები და ეს ორი წესი დავალაგოთ. შენ სხვადასხვა ნიშნიანებზე თქვი, შენ ერთნაირ ნიშნიანებს. აი, სხვა რა გზა მოგეწონა, რომლის მიხედვითაც თქვა იხელმძღვანელებდი. აჰა, მან დავამატებ კიდე რაღაცეებით შეგხვდება სხვაებიც. კარგი, კიდე რომელი გზით გავაკეთეთ, რო რამე გაეჭედო გზაში, რიცხვით ღერძზე წარმოიდგენ. ან რაღაცა მუხტებს გააბათილებინებ ერთმანეთს. კაი, ესე იგი, ერთნაირი ნიშნიანების შეკრებისას რა ხდება? ერთნაირი ნიშნიანები, ანუ მინუსი მინუსია. ორივე რიცხვში და იკრიბება. არა. მაგრამ დავწეროთ -100 პლუს -5. რა ვშვები? მოდულში რომელიც არის იმას ემატება, ანუ ხო, ანუ რა იქნება? -8. კი, ახლა დამილაგე რაც გააკეთე ფონებაში. ანუ ხელებში რომელიც არის მოდულში ამოვიყვანე და დავუმატე, ანუ პირველ რიცხვს. იმის მოდულსაც, ხო? და მე რა ქენი? ნიშანი დაუტოვე იგივე. ეგ არის წესი, რომ ერთნაირი ნიშნების შეკრებისას მოდულები წესი არა და ზუსტად ორი წესია. აი, სულად ორ წინადადებაში იეტევა ყველაფერი. ერთნაირი ნიშნიანებს თუ უკრიბავ ამ რიცხვებს და აი, აღარ გინდა ეს მოდული. უკრიბავ ამ რიცხვებს სინამდვილეში, რაც მიწერია რიცხვებს, არა მის ნიშნებს, არამედ რიცხვებს. და ნიშანს იგივეს ვუტოვებ. თუ სხვადასხვა ნიშნიანები არიან, მაშინ ხდება ის გამოკლება, დიდს გამოკლება პატარა და დიდი კი, ეგ თავისთავად, ხო და აი მაგ მოდულს რო ეზარებად და ერთულებად აგდებენ საერთოდ ამ საუბრიდან, ამ წესიდან, მაგრამ წესში არის სინამდვილეში შენ რომ მითხრა რომ აი ამ რიცხვებს ერთმანეთი დავამატეო, სინამდვილეში -3-ს -5 კი არ დაამატე, როცა მაგ პროცესი განახორციელე. მათი მოდულები შეკრიბე, ხო? აი 3 და 5 რო დაამატე ერთმანეთ, ეგენი რა არის -3-ისთვის და -5-ისთვის? მათი მოდულები, ხო? ანუ არ შეხედოთ ეს რთული თვალით და ეს ორი წესი რაღაცნაირად თქვენებური ასოციაციით მიიწერეთ. სადმე, მიდით. იმიტომ რომ მაგალითებში მე კითხვები დაგებადებათ. ხო, თქვენებურად, თქვენ როგორც გაიგეთ, ისე ჩაწერეთ. ეს არის სხვადასხვა ნიშნიანები. წეგან გავაკეთეთ ერთნაირი ნიშნიანები. წესი ვთქვა? არა, აბა? ამისი წესის მაგალითი რომელი იყო, იმით დავწერო რა. აგერ ერთი ეს დაწერე, საკმარისია. ეს არის. და შენი წესის ეს არის და всё, მორჩა, კი ბატონო. მივხვდი რაც მითხარი. ანუ ერთნაირი ნიშნები ახლა ესე იგი დავყავთ. კი, ანუ -3-ის მოდული თვითონ 3, -5-ის მოდული თვითონ 5, დავამატე ერთმანეთს და წინ დავუწერე